არა, მე წარმოდგენა არა მაქვს. მე დამირეკეს მიწეს, რომ ამ დროს უნდა მოვედი და მოვედი. ახლა გავარკვევ რა არის. მე თვითონ არ ვიცი რა ზია. ან დაწყებულია გამოძიება რომ მოვალეობის ბოროტად გამოყენება. ხო, მაგრამ არ ვიცი. რომელ პერიოდში შეიძლება ეხებოდეს? წარმოდგენა არა მაქვს. ვინ ადვოკატის გარეშე? ხო, ახლა ჯერ უნდა გავარკვევ რა ხდება, არ ვიცი. არა, ვინ და ინტერესებს და არა, არა, არ შეგავიცი, არა. ბატონო, ბოლო ერთი კვირის განმავლობაში რაც ხდება, ნიშნებს, არსებს ინფორმაცია თქვენი ორგანიზებიდან. აი, ახლა სისულელე. ის ბრალდება შეგიძლიათ პასუხი გასცეს? სისულელე ახლა ესე და არა სერიოზული ბრალდება. არა სერიოზულ თანამშრომლობაზე თათა ხართ გამოძიება თანამშრომლობა რას ნიშნავს საბანკო კითხვებზე გასვენ პასუხს ხო ხო არა ნებისმიერ და ეს საპროცესო შეთანხმება თუ დაგვიდა საპროცესო შეთანხმება რა შეიძლება საპროცესო შეთანხმება არ არის ბატონო ბატონო რა არის კაი კაი იმიტომ რომ მე დამიცახეს და მე მომდივარ ხო მივიდე და გავარკვიო რა გამატარებ შემდეგ ხო აბა თქვენ ამბობდით რომ არ ქონდათ ინფორმაცია ციხეებში არსებულ ვითარებაზე მაგრამ კაი შეიძლება ეხლა წავიდე შეიძლება წავიდე თორე დავაგვიარე შეიძლება შეგიძლიათ მიპასუხოთ შეიძლება დავაგვიარე პასუხის გაგებას თუ პანასთან მიმართებაში. ანუ ეხა რამდენიმე წუთის წინ ფრონტ ნიუსმა გავრცელა ეს ინფორმაცია, რომ ციხის გახმაურებულ გუნდს დასხმისგებლობას იღებს საკუთარ თავზე ბაჭაფაი. თუ უსაუბრია თქვენთან სანამ დაკითხავს. რას ნიშნავს პასუხისგებლობას იღებს? ეს ინფორმაცია გავრცელა ერთ საათში. ვერ გეტყვით, არ ვიცნობ ამ ინფორმაციას, სწორედ ასეთი გაჩენილი კითხვები, რაც საზოგადოებაში არსებობს, ერთხელ და სამუდაოდ მე ვთვლი, რომ უნდა გაეცეს პასუხი და მე მიმაჩნია ღირსე უქმედებად, როდესაც ბოჩო ახალაიე მასში როდესაც დაიბარა პროკურატურა მის გამოცხადა როგორც კანონმორჩილი ადამიანი და როგორც ამ ქვეყნის მოქალაქის ვთქვათ სანიმუშო მაგალით ინტერესების დამცველის გარეშე მოვიდა და ვერცით ვინ იქნება ვიცით რა ამ ეტაპზე არ მგონია აუცილებელი ადვოკატის არსებობა თუმცა ამისოთ ალბათ პროცესი არ გაგრძელდებოდა ბუნებრივია თუ კი საქმე ვთქვათ გაგრძელდება მომდევნო დღეებშიც, ანუ ძიებას გულისხო, ბუნებრივია უამისობაც არ იქნება. გამოძიება დაწყებული არის სამსახურებრივი უფლებამოსილების ბორეტად გამოყენებისთვის. რომელ პერიოდზე შეიძლება დაკითხო? ვერ გეტყვით. ბაჩო ახალაიე ძალიან დიდი ხანია წასულია იმ სისტემიდან, რა სისტემასაც ყველაზე დიდი მეტი პრეტენზია აქვს ბაჩო ახალაიესთან. ამიტომ, რა თქმა უნდა, ამიტომ არის საჭირო საგამოძიებო ვთქვათ მექანიზმის ჩართვა იმისთვის, რომ საზოგადოებამ გაიგოს სიმართლე. და ასევე ძალიან დიდი იმედი მაქვს საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც არ უცხადებთ ნდობას ამ პროკურატურას, იქნება გათვალისწინებული ის, რომ ამ გამოძიების პროცესში ჩართული იყვნენ უცხოელი გამომძიებლები და ექსპერტები, რომელთა ჩართვა ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ რეალურად დადგინდეს რაში არის ბაჩუ ახალაია დამნაშავებ ბჭყალებში, როგორც დღევანდელი ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენელი აცხადებს. რა არის ის ყველაფერი, რასაც ბაჩუ ახალაიას წინააღმდეგ აქვს ადგილი? რას უკავშირდება? რა დგას ამ ყველაფრის უკან? ვინ არიან ის ადამიანები, ვისაც ეს ინტერესები ამოძრავებს ბაჩუ ახალაიასთან დაკავშირებით? ბაჩუ ახალაია გახლავთ ადამიანი, რომელმაც საქართველოში პირველმა გადადგა ნაბიჯი და არა მხოლოდ ნაბიჯი, მან რეალურად აღკვეთა ქურდული და კრიმინალური სამყაროს თარეში, არა მხოლოდ ციხის შიგნით, არამედ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის ფარგლებს გარეთ.